4000 დოლარი პრესტიჟულ უბანში თბილისში ღირს ესეთი ბინა. დავიწყოთ room tour. მეგობრებო, ჩვენ დღეს ვართ ვაკეში და გვაქვს ასეთი ლამაზი ბინა, 159 კვადრატული მეტრი. ვაკის ხედით, უყურებს ვაკის ტერიტორიას და მთებს და გვაქვს ასეთი ინტერიერი. პირველი არის ესეთი ლამაზი დივანი. შეხედეთ, რასი ლამაზია. მეორე, აქ გვაქვს ასეთი ლამაზი მაგიდა. პატარა ხის, ძალიან ლამაზი. ასეთი საქანელები გვაქვს აქ ჩამოკიდული. და ეს ერთი არა, კიდე გვაქვს მეორე, რომელიც არის აივანზე განთავსებული. გვაქვს ასეთი ბუხარი, შეხედეთ რა მაგარი ლამაზი ბუხარი გვაქვს. დასაჯდომი ასეთი ადგილი თავისი სკამებით და შევიდა დავთვალოთ მთლიანად ბინა. ამ ყველა წერტილს აქვს თავისი განათება. როგორც ასეთ ლამაზ ნახატს, როგორც ასეთი განათებები, ან აი ამ სარკეს აქვს თავისი განათება, შეხედეთ რა ლამაზია. გვაქვს ასეთი ლამაზი ხის საწოლი, ასეთი ლამაზი ფანჯრები, ტელევიზორი და ნახეთ რა სარკეები გვაქვს აქ თავისი განათებით. აი ესეთი განათებაა, ასეთი სარკეა და გადავდივართ ახლა პირველ სველ წერტილში. აქ არის საშხაპე, შემობზანდით. ასეთი საშხაპე გვაქვს, ასეთი ნიშარა, ჩამოკიდული ტუალეტი. ეს არის შემოსასვლელი ოთახი თავისი საგარდერობის სივრცეთ და თავისი დიდი გარდერობით. შემოგბზანდით, ნახეთ რა მაგარი ოთახი გვაქვს. აქ დაეტოვა ყველა თქვენი ნივთები და რაც გჭირდებათ. აქ გვაქვს მეორე სველი წერტილი თავისი ჯაკუზით. შემოგბზანდით, ნახეთ რა მაგარი ჯაკუზი გვაქვს, ტუალეტი და ნიჟარა და გადავდივართ მისაღებ სასადილო ოთახში. აი ესეთი ლამაზი მაგიდა გვაქვს აქა, რომ ისადილოთ თქვენი ოჯახთან ერთად. გვაქვს აი ესეთი კომფორტული სივრცე, სადაც შენია დაჯდე და წაიკითხოთ წიგნი და მეორე საძინებელი. ულამაზესი ბინაა და ულამაზესი ინტერიერია ამ სახლში. ეს არის სამზარეულო სივრცე, სრულად ჩაშენებული, გარემონტებული. ყველაფერი არის, როგორც ღუმელი, დუხოვკა, ჭურჭლის საერცხლის მანქანა, მაცივარი და აი მეორე აივანი. ესეთი აივანი გვაქვს, კიდე პატარა ტახტით, ასეთი ლამაზი ტახტით წამოჯდებით და დაისვენებთ და გადავდივართ მესამე აივანზე. წამობძანდით. ესა მესამე აივანი და მოისმინეთ რა სიჩუმეა, ნახეთ რა სიმშვიდეა. მეგობრებო, ესეთი ულამაზესი ბინა ქირავდება ვაკეში. და თუ დაინტერესდებით, მომწერეთ და პირად room tour-ს ჩაგიტარებთ ამ ბინაში. დროებით.